სასამართლო რიგო დღევანდელ ჩემს ხანმოკლე გამოსვლაში შევესწრები პასუხი გავცე ორ კითხვას. ორ საკითხს. პირველი გახლავთ რა უპირატესობა აქვს ბუნებრივი გზით მშობიარობას ქალისთვის საკეისრო კვეთასთან შედარებით. ხოლო მეორე შეკითხვა არის მეორე საკითხი, რატომ არის მისასალმებელი რომ ეს მშობიარობა განხორციელდეს იმედის სამშობიარო იმედის კლინიკაში. პასუხი პირველ კითხვაზე. ბუნებრივი გზებით მშობიარობის უპირატესობა საკეისრო კვეთასთან შედარებით ეს არახალი ამბავი გახლავდა დღევანდელ დღეს განსაკუთრებული აქტუალობით ხასიათდება, რამე თუ მთელი ქვეყნის მასშტაბით კატასტროფულად არის მომატებული საკეისრო კვეთების რიცხვი და შესაბამისად მისთვის დამახასიათებელი გართულებების რიცხვი. ახლა უფრო კონკრეტულად, რაში გამოიხატება ეს უპირატესობა? ბუნებრივი გზით მშობიარობის დროს ნაყოფი თვითონაც იღებს მონაწილეობას ამ მშობიარობის დაწყებაში. და ცნობილი ფაქტია, რომ მისი თირკმელზე და ჯირკვლები გამოყოფენ გარკვეულ ჰორმონს, რომელსაც ჰქვია კორტიზოლი, რომელიც საშვილოსნოს შეკუმშვების დაწყებაში გარკვეულ თანამონაწილეობას იღებს. ეს ნიშნავს იმას, რომ ამგვარი აქტივობის დაწყება და დედის სამშობიარო გზების გავლა ნაყოფს ვთქვათ, უფრო მეტად გამოაწრთობს. ნაყოფი მოევლინება ამ ქვეყანას და უკვე ნაყოფის შემდგომ გადავა ახალშობილის სტატუსით მოევლინება ამ ქვეყანას, უფრო მეტად გამობზმედილი, რამე თუ მან გარკვეული თანამონაწილეობა მიიღო სამშობიარო მოქმედების დაწყებაში და გარკვეული წინააღმდეგობა გადალახა და როგორც ყოველთვის ეს გამოიხატება იმაში, იგი უფრო მომზადებული არის დედის ორგანიზმის გარეშე არსებობისათვის და შემდგომის და განვითარებისთვის. ეს რაც შეეხება უპირატესობას ნაყოფის ახალშობილის მხრივ. ახლა უპირატესობა თვითონ ქალის ორგანიზმთან დაკავშირებით. ცნობილი ფაქტი გახლავთ ესეც, რომ საკეისრო კვეთას თან ახლავს მოსალოდნელი, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, ეს არის მოსალოდნელი, არ არის აუცილებელი, რომ ყველა ქალს, ყველა საკეისრო დროს ეს გართულებები განვითარდეს, ნუ მეტნაკლები სიხშირით ვითარდებათ, მაგრამ ამიტომ ამას ქვია მოსალოდნელი. მაგრამ უნდა ვიცოდეთ ეს მოსალოდნელი გართულებები დროის მიხედვით როგორ არის განაწილებული. ეს გართულებები შეიძლება ჩამოყალიბდეს ინტრაოპერაციულად, ანუ თვითონ საკეისრო კვეთის ოპერაციის წარმოების დროს. მეორე რიგის ეს არის ადრეულ ოპერაციის შემდგომ პერიოდში და უფრო მოგვიანებითი, ანუ მას შემდეგ რაც დასრულდება ეს ლოგინობის ხანა, ქალი სახშია დაწერილია რასაკვირველია, დასრულდა ლოგინობის ხანა და შემდგომი ასე ვთქვათ ორსულობების და მშობიარობებისთვის მზად სეგის შემზადების დროს. დავა კონკრეტოდ ძალიან მოკლედ რაში გამოიხატება ეს გართულება. ინტრაოპერაციული, ანუ საკეისრო კვეთის ოპერაციის ველობაში შეიძლება განვითარდეს გართულებები ისეთი როგორიც არის საშვილოსნოს კუმშვითი უნარიანობის დაქვეითების ჰიპოტონიას ოჯახით ჩვენს ამბიციო ენაზე ამასთან დაკავშირებით, რაც თავის როიწევს სისტემას და რაც ძალიან სახიფათო გახლავთ. შეიძლება ეს გართულებები ოპერაციის დროს ეხებოდეს გაუტკივარებასთან დაკავშირებულ გართულებებს. ძირითადად ამ სახის გართულებები გვხვდება. ადრეულ ოპერაციის შემდგომ პერიოდში და შემდგომ დღეებში ასევე გართულებები გამოიხატება შემდეგი პათოლოგიების სახით. ეს არის ასევე, ესე იგი, საშვილოსნოს კუმშვითი უნარიანობის დათრგუნვის გამო ჰიპოტონური სისხლენები ეგრეთ წოდებული და ინფექციური გართულებები, ესე ძალიან აქტუალური თემა გახლავთ. ოპერაციის შემდგომ პერიოდში გაცილებით მატულობს ინფექციური გართულებების რისკი საკეისრო კვეთის შემდგომ ბუნებრივი გზებით მშობიარობასთან შედარებით. და რაც შეეხება უფრო მოგვიანებითი სახის გართულებებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ქალმა, რომელმაც გაიკეთა ერთხელ საკეისრო კვეთის ოპერაცია, იგი განსხვავდება იმ ქალისგან, რომელმაც იმშობიარა ბუნებრივი გზებით. ბუნებრივი გზებით მშობიარობის შემდეგ ქალი ვთქვათ თავისუფალია თავის ქმედებებში, ძალიან წყნარად ჩვიდა, ემზადება და შემდგომ ახორციელებს მომავალ ვთქვათ ამ რეპროდუქციულ ეპიზოდებს, ანუ ისევ დაორსულდება, მიიტანს ორსულობას ბოლომდე და ისევ მოემზადება მშობიარობის. გაცილებით მეტი არის პრობლემები ნაკეისრო ქალებში, იმიტომ რომ მათ განასხვავებთ ის, რომ მათ საშვილოსნოზე აქვთ
ნაწიბური, რომელიც წარმოიშვა აი წინა საკეისრო კვეთის დროს, გაკვეთის შემდეგ, შემდეგ საშულოსთვის გაკვეთის შემდეგ. აი ეს ნაწიბური როგორია, როგორი სრულფასოვნების ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ძალიან დიდ, ვთქვათ, მსჯელობის და განჯის საგანს წარმოადგენს. ხშირად ხდება ისე, რომ ეს ნაწიბური და ბევრ ფაქტორებზე ეს დღეს არ არის ეს განხილვის საგანი, არის არასრულფასოვანი და თუ იგი არასრულფასოვანია, მომავალი, ვთქვათ, ორსულობის ბოლოს და მშობიარობის დადგომის წინ უფრო ექიმი იხრება განმეორებითი საკეისრო კვეთისკენ, რატომ? იმიტომ რომ ბუნებრივი გზები მშობიარობა არის სახიფათო, იმიტომ რომ შეიძლება ნაწიბური თუ არის არასრულფასოვანი და ნაყოფი ბუნებრივი გზით, ეს იგი არის მცდელობა, რომ ბუნებრივი გზით მშობიაროს ხალმა შეიძლება გასკდეს ეს ნაწიბური ძალიან ტრაგიკული, ასე ვთქვათ, გამოსავლით. შემდგომ შეხორცებითი პროცესები უფრო მატულობს წინა ნაკეისრალ ქალებში და სხვადასხვა რიგის გართულებები, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან ხშირად ქმნის ისეთ სიტუაციას, რომ ერთჯერ ნაკეისრალი მრავალჯერად ნაკეისრალ ქალში, ქალის სტატუსში გადადის. ეს რას ნიშნავს? რომ ერთხელ ნაკეისრალი ქალი შეიძლება მოხდეს ისე, რომ უკვე მეორე და მესამე მასაც ისყლავს საკეისრო და ყოველი შემდგომი საკეისროს მერე უფრო და უფრო მატულობს რისკი, რომ აი ეს ნაწიბური, რომელიც ესე იგი ვითარდება მის საშულოსნოს წინა კედელზე, იგი იყოს არასრულფასოვანი. ასე ვთქვათ, მე ძალიან მოკლედ მოგახსენეთ ის შესაძლო მოსალოდნელი გართულებები, რომელიც თან ახლავს საკეისრო კვეთას ამ ოპერაციას ოპერაციის პერიოდში, შემდგომ ადრეულ ოპერაციის შემდგომ დღეებში და უფრო მოგვიანებით პერიოდში. აქედან გამომდინარე, სრულიად ცხადი ხდება, ნაყოფ ახალშობილიდან გამომდინარე და ქალის მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ ბუნებრივი გზების მშობიარობა უფრო უკეთესია, ვიდრე საკეისრო კვეთის გაკეთება, როგორც ქალისთვის, ასევე ნაყოფის და შემდეგ ახალშობილისთვის. და მეორე კითხვაზე პასუხი, ეს თუ რატომ ადამიანს, ახლა ყველა პატრიოტია, ყველა ადამიანი და ყველა მუშაკი იმ დაწესებულებისა, რომელშიც იგი მოღვაწეობს. მაგრამ აქ გარდა ამ სუბიექტური ფაქტორისა, მე მინდა მოგახსენოთ თქვენ ის ობიექტური ჭეშმარიტება, რაც არსებობს სამშობიარო იმედის კლინიკაში. ეს გახლავთ. თანამედროვე სტანდარტების დონეზე კეთილმოწყობილი და ესთეტიურად ძალზედ მიმზიდველი, გამართული სამშობიარო ბლოკები. ეს გახლავთ შესაბამისი მაღალი დონის მატერიალური ტექნიკური აღჭურვილობა. ეს გახლავთ ლაბორატორიულ, კლინიკურ ლაბორატორიული და ინსტრუმენტული გამოკვლევების მრავალფეროვნება, პერმანენტულობა, ანუ ისინი მთელი, ვთქვათ, განუწყვეტლივ მუშაობენ და ხელმისაწვდომობა, რომელიც ხელმისაწვდომია დღის და ღამის ნებისმიერ დროს. და რაც თავარია, ეს გახლავთ ის მაღალ პროფესიონალური სამედიცინო კოლექტივი, რომელიც მოღვაწეობს სამშობიარო იმედის კლინიკაში, რომელთა და ჩვენი ყველას მუშაობა დამყარებულია რასაკვირველია ინდივიდუალური უნარჩვევებს და მაღალი პროფესიონალიზმი ერთ-ერთი წამყვანია, მაგრამ აი ეს გუნდური პრინციპი, ეს ცნობილია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ გუნდურ პრინციპზე არის დაფუძნებული, რომელიც განსაკუთრებით აქტუალური იმ შემთხვევაში, როდესაც სხვადასხვა სახის შუბიერობები, ვთქვათ, რთულდება რიგი პათოლოგიებით. ახაც არის უზრუნველყოფილი, თუ განვითარდა ეს პათოლოგია დროულად მაღალ დონეზე, ქალისთვის და ნაყოფისთვის მინიმალური რისკებით აღმოიფრას ეს პათოლოგია და მივახციოთ საბოლოო შედეგს. საბოლოო შედეგი ჩვენთვის და ქალისთვის და ქალის ოჯახისთვის არის რა? ჯანმრთელი ახალშობილის მოვლინება ამ ქვეყანაზე, ქალისთვის მინიმალური ან არარსებული, ვთქვათ, გართულებების მოვლინება.